ვიხარია რომ ფასდება ყოველწლიურად ეს საუკეთესო მწვრთნელებისა და სპორტსმენების შედეგები რო აფასებს ჩვენი მთავრობა ჩვენი წლის მონაგარი რო ფასდება და ყოველწლიურად ტარდება ესეთი ღონისძიებები და ჯილდოვდება ყველა სპორტსმენი და მწვრთნელი ის წარმატებული მოღვაწე თუ რომელ სფეროშია მნიშვნელობა არ აქვს და დიდი მადლობა მინდა კიდევ ერთხელ განსაკუთრებულად უთხრა ყველა იმ ორგანიზატორს ვინც ამას ატარებს და რაც შეეხება ჩვენთვის ძალიან დიდი სტიმულია ესეთი გამოვლენილი როცა გამოგავლენენ და რაღაც ჯილდოს გადმოგცემენ ფულად პრემიას გადმოგცემენ თანხას დიდი მნიშვნელობა არ აქვს ჩვენთვის ცირე რაოდენობაც ძალიან მნიშვნელოვანია რაც ძალიან გვახარებს რომ ფასდება ჩვენი შრომა და მინდა ვისარგებლო შემთხვევით მიულოცო ყველას დამდეგ იშობა ახალი წელი და ხვავი და ხვავიანი და ბარაქიანი ყოფილიყოს. აქ არის როგორც საუკეთესო სპორტსმენები, ასევე მწვრთნელები, ასევე ამ სფეროში მოღვაწე სხვადასხვა პიროვნებები და ეს არის აი ამ წარმატებების, რომელსაც ახსენებს ჩვენი ქალაქი, ჩვენი რეგიონი, ამის ერთად აღნიშნვა, ერთად დაჯილდოება, არის გარკვეული მინიმალური სტიმულიც იმისათვის, რომ მომავალში მხარდაჭერა ქონდეთ და უნდა ითქვას, რომ ეს არის არა მარტო მერის, არამედ მთელი ქალაქის და მთელი ამ სპორტული საზოგადოების აღიარება, ვისაც თავისი ღვაწლი მიუძღვის, ჩვენ ბუნებრივია მათ ეს ამაგი არ უნდა დაუკარგოთ, რადგანაც ყველა სპორტსმენი, რომელიც მოღვაწეობს საქართველოში თუ საქართველოს გარეთ, შეჯიბრებებში ეს ფაქტიურად არის ჩვენი ქვეყნის, ჩვენი ქალაქის სახე და ისინი ყოველთვის მოეთხოვენ დიდ ყურადღებას. მე მინდა გითხრათ, რომ მომავალშიც გვაქვს დაგეგმილი საინტერესო პროგრამები და პროექტები, რითაც გამოვხატავთ სპორტში მერის ხუდან აქტიურ მხარდაჭერას. მინდა მიულოცო ყველას ეს წარმატებები და ბედიერი შობა ახალი წელი უსურვოთ.